როგორ ახ ეს უნდა გავიკეთო? იქ მანქანა შევიკეთო. მანქანა გავიკეთე, სამი. ნუ. და რა. ო დავიბრიდე, უშ გვიან ჩამოვით. აი ვალე. ისე რა 1 3 საათი არის მანქანთან. ფოთაზე გონდა ეგ ვიდეო. მიკროფონით ვარჯიში და მაგარი გამოხმაურება დადო. ვიცი უყოლე მაგ ვიდეოს. ეხლა ფეხბურთელებზე ვაკეთებ ჩენზე და მგონია რომ მაგასაც მაგარი გამოხმაურება ექნება. ნახოთ. წავედით. ჩამ ბათუმში მოდი ხარ? ბიჭო, არა ბათუმში არ მოვდი და ესპანეთში მივდივარ ეხლა ყურე მას. აა, მამარდასა ხა? ხო, მამარდასთან ვიდეო და მაშინ რა გინდა ბათუმში? მეც სამოვარდი ისე. საბა, დილით ვარჯიში გირჩევნია თუ საღამოს? ანუ ხო მე დილით რა თქმა უნდა. ყველაზე ადრე რომელ საათზე ქონიათ ვარჯიშები? ანუ ალბათ ეს მაინც გამომდინარეობს შეკრებებიდან, ხო? ძალიან ადრე ვიწყო. ყველაზე ადრე მქონდა რუბინში ვიყავი, თურქეთში ვიყავი შეკრებაზე, დილის 7-ზე. ყოველს ისე შემთხვევა, თუნდაც ადრეულ საათში რომ აი დილით ვარჯიში ქონიათ და ადრეული საათის გამო ჩაგძინებია. კი, ძალიან ბევრი. დაფერჩი. და რა ვიცი, ეს ხერხული შემთხვევა ხო არ ყო? ნუ ხერხული რა, ამოდენმე ჯარი მაგა დავიხადე და არ გამეორე ჯენე თქვი რომ არ გამეორდება ეგეთ. ვეგ მე მგონია რომ ყველა ფეხბურთელს მოსულია ჩაძინება. და ჩაურები რაღაც. როცა დილით გაქვთ ვარჯიში. საბა კვერკველიას საყვარელი საუზმე რა არის? ვარჯიშის წინ დილით. ნუ სულ არ ჭამ. გაჩნია ვარჯიშს, როგორი ვარჯიში. Ну, ალბათ ომლეტი რა. დილას წყვავით თუ? კი. საბა, შენ დაიკელი ბევრი კილო ბოლო პერიოდში. მოდი ჯერ გითხარი რამდენი დაიკელი? ალბათ 6 კილო, 6-7 კილო. ჩამოთვალოთ ის პროდუქტები, რომელიც შენ საკვები რაციონიდან ამოიღე. Ну, цомеуле, ма бургери, ай пури, საერთოდ ალბათ ეს ბოლო 4 წუთის განმავლობაში ალბათ მექნებით 5 ნაჭერი პური, ის ჩავი ნაჭამ. და გვიან 7 საათის პერი, ай გვიან არ ჭამ, მსუბუქად ჭამ, ай თუ ძალიან მომშვიდება ის, ამ салаტი არა მეკეთ მსუბუქი. საბა, როცა ვარჯიშია დილით და ზოგადად მოსამზადებლად აი რა პერიოდი გჭირდება, რამდენი ხნით ადრე იწყებ ზადებას და როგორ ემზადები ვარჯიშისთვის? აი დაუშვათ თუ შეკრებაზე ხარ და თუ აი სისტემატური ორჯერადი ვარჯიშებია. თუ 11-ზე არის ვარჯიში დაუშვათ, აი 10-ზე უკვე შევდივარ მასაჟის ოთახში. გახურება. თუ რამე მაწუხებს, ექიმების ოთახში აუცილებლად. და შემდეგ აუ ცოტა გაწელვა. ნუ 40-45 წუთი ჭირდება რა ვარჯიშამდე. გაგრასაც შეეხება, მე გაგრაში უკვე ბოლო 7-8 თვეა, როცა ჩამოვიდიო საქართველოში, სისტემატურად ვარჯიშობდი. გაგა ძალიან მაგარი პიროვნება, ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან მაგარი მწვრთნელია. და ჩემი როცა ადრე ჩადუნელი თამაშობდა ჩემი ბიძაშვილია, ჩემი ძმაკაცია, ნოზა მეგობრობებ ბიჭებთან, სულ რა ვარჯიშობდი. ნამდვილად ვერ წარმოვიდგენ თუ ესე სიტუაცია იქნებოდა. მე უკრაინაში წავედი, ეს ომი და ეს საშინელება თუ მოხდებოდა. და რადგან მოხდა ისე რომ ძალიან ცოტა დრო იყო და მოწავსულიყავ სადმე თვენახევრით დროების ფორმაში ყოფილიყავ, იმიტომ უკრაინის გუნდთან ისე მქონდა კონტაქტი. Ну, გადავწყვიტე აქ დარჩენა რა თვენახევრით. რა თქმა უნდა, ეხა გაგრასთვის რომ მეთქვა ამით თანხა, მე ვფიქრობ უარს არ მეტყოდნენ ეხა რაც შეულები ხელფასი რაც არის კლუბში. უბრალოდ ჩვენ არ გქონია მაგ თემაზე საუბარი და ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის თამაში და ვიყო იმ ტონუში, ყოველდღიური ვარჯიში და ვიცოდე რომ რა ისთვის ვემზადები. ჯეოთიმის გენერალური სპონსორია ინკოგნიტო ბარათი, ბარათი რომელიც გაძლევს საშუალებას გადაიხადო. იყიდო, გააკეთო ფულადი ტრანზაქცია ისე რომ შენი გადარიცხვები და მოქმედებები იყოს გასაუბლებელი, შენან ბარათით გაქვს საშუალება რომ დარჩე ინკოგნიტოდ.
დავედით. აქ სულ ესეც საშინელი ქარია. სულ ქარი. ეს ჩვენს საურთავოზე თუ წვიმს, აქ მოსვლას აზრი არ აქვს. ინგრევა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ახო. რაფა გნიალე. თქვენ რატო არ იყავით სამარზე? არ დადიხართ თამაშებს? მე და გავასულ. მე გავასულ. ხო ხო ისე ხურდაგიან ვერავინ რაიღებ და იმურს მე გავხე წავით შანსი არ ხო ვითამაშოთ მე წავიდა ბოლოს ნახე რაზე ხოლა შეგავოთ ეს თამაშები გასხოთ ვის ბაზარი არა ჰა იდა 2-2-ზე არა გავ 3-3-ზე 2-2-ზე აი ნოზ ვინ მე დაიმატე მე ნოზას ვარჯიში აქვს ვერ დავიყოთ ხო ვარჯიში მე და შენ აბე სადა ვაკო აა ბოს აა ორი შეხებაი სხარტი შეხე და кай სასტუმრო იქნება ბათუმში სადაც ჩავდივართ იგივე ამიზიუსაც ეხა გონია რომ ხე საღამოს კიდე ბათუმში ვიდი ბიჭო დაში ვაიმენასა ორი ხაზის გოლი ვარ მაგის დედაში ვალკასე ოკრივიდან გავდივა თო ის მეც ხარ ჩვენ სირბილი გვექნება ხო 15 წუთი 15 წუთი და მე გრეული და 15 თუ 15 გუში ნახეთ რა მოხდა მარსას თამაშზე? ო 30 წელს კაცი. ო 70% იყო იმას. ხო ის რა თემა? აი ლემონჯავა არის რა ერთი და ეკო რეალი ჩელსის. და მაგან კაროშე ხალხიო რა არც გეკითხე მე ვისი ბალაში ხარო გადამკვირვებელს. ხო და შევა მო. ეს ეხა ყوارე პოტენი. ის ფრანკფურტი ბალაში იყო და ყიდულობენ რა ბილეთებს. ხო და სუთეთ მე თავიდან მეგონა გასვლაზე ხო ამ თამაშში. ხო სუთეთ. სამირო ზედიზე დაუკარგეთ. აუ რო მაგრა გავიგუდე მანც. ერთი ვარულან დაკარგა. მე რაშუაში ვარ იძახ რა რაშუა გაგუდული ვიყავ ვერ სუთქავდი ბიჭო. ამას რო უყურებ შემოსულზე და ამურტალი ბიჭო. შემოსულ ძალიან ცუდია მეც მესმის. აი ენერგია ჩემი ამბილიცი. თან ორივეზე მომიწია სპინტები რა იქით. შე წარმოიდგინე მე რა ჩვენ რა დღეში ვიყავით. მე უკვე გახურებას ფეხებდა მისი. ალტიო თუ რა უკნათ ეს? რატო გადამიგდე ბურთი? ანუ რა გისატყობებს იქით? გათიშე რა? გათიშე ერთი ორი წუთი. არა მე შენ ხო უნდა მოჭრა, გაიგებ ამ თემას, არ გვაწყობს. აუ
გათიში. ლემონი არა, გათიში. აი მე გავალ მაშინ. აუ ვიქრო მე როგორ ვერ მიიღეჩ. რომ წერზე? თავიოდა, ის აქცეო, წაიქცა. უკან გავრბუდი და ის წაიქცა. ის მაინც ვაფშე აღარ დამინდა. აა, გოლზე მე თავით. ხო, თავითო და მეთქი მიიღებს, თუ მარტო იყო. კარგად დამიწყა და გოლი შანსი არ ჰქონდა. აი, ვოთ ორთეზე ის. ეს ვინ გამოუშვა, ე? ეს დრონი ვისია? კერესა მე უნდა 79 წელს ხწუძე. ოქრა, ქავთარ. ფეხი მტკივო, კოჭი. ო, კოჭი. და ხელიო. და. მეთქი გადა. ეს კოჭი ხოთკივო და ისე. დაიგონ გამოაზრეო და რო ავდექი. ხო, არა, მეუნებოდი. 1 2 ჯერ ვთხარ, რომ ამ აიტანე მეთქი რა. ხო, მერე მითხრა, რა 4 შენ. ცოტა ისე ვთხარ, მეთქი მე გადავები. ჩადო რეკლამა გააკეთა გუშინ ნახე. მო, აბისასი. აბის. სკურკა გემოი მოიგდო ხოშიანად ის. აბა რო ჩევა რაღაცები. რაღაცები. მე ის ნახე ის შუა პორნი მაგრადამეოს შავი. მე კი ვიცი ვისაც აქ ვარ. ეგ თუმე ჩვენთან ყოფილა ლოკოში სინჯებზე. ვერ გავიხსნით თვითონ მითხრა. გოლი ვისაც აღებული. ხო, თუ იტყვი ახლა შენ ახლა. ხო, სამი ერთი. ნუ არ ექნება ხო უეჭვი. ის შენ ნუ არ ექნება ხო უეჭვი. აი, ამას ეკ. დავე, დავე, საქმე. ვანე მაგ. დავე, დავე, დავე. შენ არა. ხო. აა. მინდა ვიცი. ხო. საბა, იქ იქნება სერიოზული იგრა. მოიტანე წაიგე, მოიტანე წაიგე. შანსი არა. და რა რესურსიც გაქვს ყველაფერი უნდა ჩართო. აიგე აღარ გამი კამერა. მოიტანე კაია. ეს დავაწა და მე და მოიწო. ორი ორზე. აი მესამე ფათურზე რომ მიდიოდა წინათ და ხო და 3-3-ზე, ვაწამა 3-3-ზე. ვიდრები ღარიბებს და თამაშობ. მოდგო. დიდი შანსი აქვს უპრემას მალე გავდიდებ ეს და. აშე მაინც ბანკის ნომერი აკეთებდი ხოლმე 3-3-ზე. ე? აი, აი, რა მოვიდა? მაინტრაფა, რა ფიქრობს? სახში თამაშობდა და მოიგებდა. 30000 კაცი ჩაყვა. ეგ რო გავაკეთოთ ბათუმთან შეიძლება ახლა? 30 ვაფშე არ დაძლევს. სანდრე ერთი 1000 კაცი წამოვიყო სანდრედი და მე ეს ვერ გავხაჭა. მეტი 1000? 1000. 1000. რა არცხორს 30 35000. ე, ჰე, ორი ხე 13-ს როგორ უყურებს ნახე ეს. მე შემილია ერთი თავის თამაშებში გადადიან, მგონი ეხა იგი. ვი, პატრიკი. ანუ აი გადადიან ილემის წინაში. ალა, არა, კაცმა თქვა რომ ბათუმთანო ბათუმის კაცი ვარო. ანგური კიე ან ჩვენ. ხო. არა, მე მაგალითად მოვიდა. აი, სამაზია. აი, iPhone-ის საკვალია. აი, სა წამოვიდე მოიცა რა. გაგრასი ამდე გორდავგიბდა. გასრეკ. საბა ზროხები არ გამომიჩინო უკან. აა. სავსე, სავსე, სტადიონი ქემა სავსე. რა არა მამუჩოს ევროპაი 70%-ს გაკიდული 70% გაკიდული ზუგი ცხოდა ემათა ეხა დავითაშვილი რა გუშინდელი თამაში იყო აი ფრის თამაში ნიჩის თამაში იყო რა ჩვენი იმათაც მეორე ტაიმში ვაჯობეთ ძალიან ვაჯობ კი თავიდან ახლა საქმე გავიწყოთ
იმათ ახლობაში ყავით ტელეფონი. მეორე ტაიმის 1:25 წუთი და წუთი სუი რაფჭი სხვა რაღაცა ვაგდები ხო ის თამაში დაბრეთი მეორე ტაიმში პოსტატო ვერ დავიწყეთ და მაგაში დავიწყეთ რაღაც ეგრე მოდი სამპას ვერ ვაბავთ შეჩება ბატონში მეორე ტაიმი ხო და გადადი გადმოდი შიტვენი მოიწყო ძალიან არ უნდა ჩავჯდეთ რა გუში რომ მოგვეგო მე-4-ზე ავდიოდით ხო? თო ისე დაჯდათ სხვა თამაშები. მომის მენა ბეტონი იყო. ეხა 10 ქული თავდიოდით. მე არა 4-ზე ვიყავ. არა ბიჭო იქ მოხდე გონი არო ასფალტზე ვარ ესე. საბა. ა. დაჯდო და ხარები და ნო. ოვითონ წუდი სტადიონი. არა გოლო. აი გოლო. აი არ იყო ეგეთი წუ. არ უნდა დაგვაუწყოს რომ ჯოუთიმის სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, სასმელი რომელიც შეძენეთ შეიძლებათ ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში. რაც დღეს იქნება ის ბათუმის მე როცა ჩამოვალთ რა. უთვეთანდი ხო? ადა ჩარავი, დაიწყეთ ხო ეგრევე? დავა. ეგა. სანათხელია ბაბუ. სანდ საღორ. ოპა, ჭანდო შენ დადექი აქ თხოვთ ხო ვერ ვას. ვერ ვას. პოზირატ ვარ. ხო, кай ბადაჩა. ხოდი. ვინ ჭანდო? იცაბა. ეხლა არ გაუჩი. ეგ არის. სამი თორ. არა, არა. მიდი ბაბუ. შეხარ. ჯოი. კარგია. მე არის. აქ არის. ეს გიჟია. ძანა აქე დაწეული. ბიჭო, ამის გული კი არ მოწოს, რა ხარ? გუჩი. იცი დავიდა და აქ. ეგ გაუჩი. დავი. ხარი გოუბერავს. ეგ კი არა. მე. არა უშ. შეიძლება არ მოხდება. კი ბატონო. ხოდი. არ უნდა გამარტო. აი. მაგ ეს ხელი რა. ციგარი. ჩაკა. აა! ჩემი. აი. არა. მაინც ხელი დანა. ხუთვე. ხო? ხო? ციგარი. ეგა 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 ბუდი კოლო მოხოდ აქეთ ამზია და მაგითო მაგი გებნე ეგრე მე ხო ვერ ხედ ჯობია რა სულ ამე ვაწამაკ ეგა ჩვენი ეს არის ხლებ ორი პატა ჩა ო ვაწას გაჭო და გაწოთო მე კუნა სასის ღარიენა ეგა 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 არა ა სად გაიქეთ შე ხოშე არი გოდა სული? ბაბუ პატარაში. იქვე. მე გორჭე. მომე. აბა რა, აბა რა! 3-9. ხო? 10-10 ხო? ხო. დავა. მოკიდა და დავა. აუ, გადასული იყო? არა. მოდი, აუ. როგორ ვერ გავატარეთ? გაიგა, ჯანდუ! მე ჯანდუ, უბრალოდ, აბა რა. მე. ვაცა. მელა. შეხა. იქ აბა რა, მაგას გეუბნები. აი, დაიმუტე. ბიჭო მე გონა მე მომარტყამდა. 2-2-ო ისე იყვირი. ეგა. მოვედი. შენი გენაცვალი თამაში. რა გავიდა ითამაში. ისო. გენაცვალი. აი ეს უნდა მიყარო სანახელია ეგრევე. აი. ჰა? არა, 2-2. 4-2. 7. ჰა. ჰა. არა. ხარი. ხარანი. ჩემია ისაუ. 7-1. ეგა, აი, ანტალა. ამას უგდებ, ანტო უგდებ, მარტო სულ ამას. სულ ჩაუგდე რა. ჩაუი, არა. ჩაუი. არა. ჩვენია ეს მაინც. ბაბუ! ბაბუ, ბაბუ. მომე. არა, შეჩუ.
ოუ, ხაი. ერთია, გადაუჩ. მე, ბაცა. ეგა. აბარა, ბანო! ბანაფელია, ძალიან, ძალია. დაი, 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 დაი. ჩვენ დავიწყე. დაიწყე ეგრევე. დავი, დაწყებული. რა მნიშვნელობა აქვს მაინც? ერთიანი შეიძლება გადმოვარდეს. ხა, ერთიანი არ შეიძლება. ხო, არის. რა იცი, შეიძლება თიცი ხა. დავი, აძნო, მიდი. ანუ ოჭატიო ძარაფე? არა, არა, არა. კაი, მიდი, ეს გაგი, გიჟია შეჭ. ნახევარიო რო გაიგო გაგი. ნახევარიო რო გაიგო, მოგეც მაკაცობას დაიკიტოს. ჩვენ სა არასორად გას მოიცეთ? არა, არა, ბაბუს ესვიას კულები. მოდი, ბაბუს ესვიას, მოდი შეხედე. არა, არა. არასორად გას ფიშკაში. აი ეს არის. ბაბუ ეს უფრო ზემოთ. აი აქ დავარდა ბიჭო. არა, არა, გავიდე. შენ გასწორდი. ვანო, 3-2. 2-0. მე ბიჭებს უშენ გაუსწორდება გულებს. დაკავებულია უნდა იყოს. შეხედე. ნახე ბიჭები, თათარია, ყურბანაა შეჭი. ფაგარია. მოთან. და საშინლად ურტყამს იმ ფეხს. პასვერი აძლევს თამაშზე და ყველას ატყავს. ისეთი ფეხი აქვს თამაშზე, პასვერი აძლევს, აქ ყველაფერს აგდებს. 12. 12. ყურბან. მე დავირბილო იქ მათ. შონო და იმას. 11:09, ხო? დაანგარი 12:00 ან 10:00 მოდი. აჰა. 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 როჩი მოიგე ხარანიერო დარეკე იქ და 6-6-იანის გააძი რა ორის რას ხოდი ხო არის არა რა ორი რაც რაც დითხნიას ავიღეთ მით რო იაფია იქ როჩა არა ამ და ვირბინო რა მე კიდე დავაწა არც მე არ ვირბინო მოდი ორიო მოდი ორიო ფაში ჩი წავოგი მათ ეს არის საშინელი ვაკო მატყუარ. და დიპარას ან არის ეს? არა, დიპარას არ. მოდ მაგრა თამაშობს ამ. მასეც შეჩემო მატო ფეხბურთი. ფეხბურთი ერთი წელი რაც ფეხბურთი დაიწყო. ფეხბურთის გუნდში იყო. ამას ვირბენ. ნოცა. დავარცხე. და გაიქცე? ეს რა უნდა ხა? აი სერბილებია რა. არ ვიცი ალბათ. 5 წუთი. აჩქარება ზუნზული, აჩქარება ზუნზული. აი მათ თანაც ვიდ. არ მოდი ხა? აა, ესპანეთში მიდიხარ ხო საბა? 21-ში თუ 23-ში? 23-ში მე 24-ში ვიყავ. ან 21-ში მივარ, 22-23 ვარ სევილიაში. ხო. და მე ვალენსიაში გავდივარ 24-25. აგა ეს მოიგოს. ამბარა. საფშა იცი ასე ეს ყო საბა კვერკველია ჯეოტილი გაია ნუ მიჩა გაია ხო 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 ეს ყო საბა კვერკველია ჯეოტიმის YouTube არხზე უფრო მეტი ვიდეოსთვის გაი დავისროს და მე გამოიწერეთ გაი რა მაინც მოიწონ ხარ ხო ხო